ნებისმიერი სურვილის ასრულების შანსი რომ გქონდეს. რას ჩაიფიქრებდი? სტატისტიკურად ამ შეკითხვის პასუხად 100-დან 92 ბედნიერებას ირჩევს. მაგრამ მისი უნივერსალური საზომი არ არსებობს. ემოციები არათანმიმდევრულად ჩნდებიან. ერთისთვის ბედნიერება დიდი სახლია, სხვისთვის კი სამსახურში საკუთარი ყავის ჭიქა. როგორც სიმბოლო იმისა, რომ იქ ელიან. წინ ექვსთვიანი თავგადასავალი და ბევრი საინტერესო რამე გელოდებათ. ხვალ იგივე დროს იგივე ადგილას ვინც ვერ ახერხებთ მოიწერეთ, ხო? თე? ბალანდო. კარგად. აუ, ბოდიში რა, ინტერნეტმაც გაჭადა და ვეღარ მოგწერა. აა, ეგ არაფერი. შენ როგორ ხარ ისე? შენი დაქალი სადაა? თიკა, არ ვიცი, უნდა მოსულიყო ეგეც. აი, მის მინებ ბოთლები აღარ დატოვოთ ლუდის, რო გეხოწები, ნუ გააგიჟებთ იმ კონსოლს. აი, არა, ვაგებთ. აი, კარგად, აბა ხალხო. კარგად. აუ ყავა არ გინდათ? აუ კი რა. ძალიან. მე ჩემი ჭიქა კი ვერ ვიპოვე. შენი რომელია? აი Star Wars-ის რომაა, დიდი. აა, უია გარმინახავს кайხანია და ხო არ გაუტყდავენ მას. უეჭველი დამლაგებას დაევა, სადაც აიყო. ხო, აი ზუსტად. ნანა ბებო Star Wars-ის ფანი იყო. უეჭველი. ეს დიტო სადაა? დიტო გუშინ წინ ჩამოფრინდა ღამით და რა ვერ დავაგდა ალბათ ჯერ. თიკა? თიკა მოვა საღამოს. მაგათ შორის რა მოხდა? აუ აზე არ ვარ დიტო არფერს არ მოყვება. დიტო სიცი რამდენ ჯერ მივწერე და მსინავს. კაი, არ მჯერა რომ ეხა დიტო ადგა და ესე პირდაპირ დაადო. მე რო ვიყო კიდე ხო დიტო? კაი, რა შევით დღეს სვავთ? აუ ხო რა. დავლიოთ. დავა. რა გჭირ შენ რატო ხარ 400-ზე? არ ვარ 400-ზე. არა, რაღაც გჭირს. არაფერი არ მჭირს, აიდან მოიტან. რა ვიცი, ნერვიულობ რაღაცას. კაი, გეტყვი. ალექსანდრე ხო გახსოვს ჩემი ლექტორი? ადრე რო გადაობდით მომწონს მეთქი. აჰო, მერე? და წერდი ცოტა ხანის უ რაღაც საინტერესოდ ლაპარაკობდით და რა ვენდობოდი, კაი ტიპი მეგონა. ფოტოები გავგზავნე ცოტა ძალიან ნუდები მოკლედ. რა? რა სახე გიჩანდა? ხო, და ახლა მაშანტაჟებს ან ჩემთან დაწყები ან ამ ფოტოებს მამაშენს გავგზავნიო. ფუ, ეგ ნაბოზარი, კაი არის ნერვიულო, ნახავ და დაველაპარაკე. არა, რას ნახავ, მაგითო კი არ მითქვამს. მოვაგვარებ ჩემთ. შენით რას მოვაგვარებ? არ მიწერო და არც ნახო საერთოდ, გაიგე? მე ვნახავ და დაველაპარაკები, კარგი? იმენა მიამიტიხარ რა. აი, ნუ ეჩხუბები, ჩემი გამჭერვები. არ გეჩხუბები, უბრალოდ ვერ ხვდები, აი რითვერი სწავლე ეს ჭკუ ან რას გადაეკიდე ამ პათოლოგებს ვერ ვიგებ რა. არავის არ უთხრა ეს სადა. ხო, აი პოსტი უნდა დავდო ახლა Facebook-ზე. გავიდეთ. Thank you.
როგორ ხარ, ბაშო? ბიჭო, რატო არ პასუხობ არსად, არც-არსად ჩახარ, ხო მშვიდობა? ბიჭო, მშვიდობა, ხო გადავყოს და ორი დღის წინ ჩამოვედი, ანუ. აქ რა შუები თქვენ? აუ, რავი. რა ხდებოდა ბერლინში? დადიოდი გოგოებში და კლუბებში. ხო, მარსა სადმე დაუკარი? ბიჭო, ვერა ვაფშე, იმიტომ რომ აი ყველაფერი დაკეტილია რა. ხო, და იმას თან ვიყავი, რა ქვია, რობისთან. კუჩკუჩა. ო, კუჩკუჩა, მაგასთან ვიყავი, მე გადავედი მიუხენში, იქაც რაღაც პერიოდი და რაღაც უბანზე ჰოსტელში ვიყავი. აუ, ჩეგა. თქვენ რა შუებთ? აუ, რავი, აქ ჩვენ რაღაც ღონისძიებას ვაკეთებთ 27-ში, ჩვენი კულტურული საღამოს სამბავში. ოღონდ მარტო ჩვენ ვქნებით და ზუიადის უცხოელი კამერა. და ბავშვები რა შუებია ჩვენ? კონკრეტულად ვინ გაინტერესებს? მოსტავი გითხრა. ისა გერმანიაში არ გაიჩინა ვინმე ახალი. კი, გავიჩინე და წამოვიყვანე, ანუ. Ну, შენ მეტობებს არ გაგიჭერდებოდ. გავალ რა მოწო. რა გინდა? შეეშვი რა. ნუ, დაიცავე. დაცვა რა შუაშია, შეეშვი. საერთოდ. როგორ ხარ? მე კი არა, შენ როგორ ხარ? კარგად ხარ საერთოდ? ორა საკაიფ. არა, არ ხარ. და ძალიან კარგად ვიცი, რომ რაღაცას მიმალავ. რაღაც მოხდა პროსტა არ მინდა რა მაგ თემაზე რა. Ну, არ გინდა, ну გინდა პროსტა, რავი, ყველას გონია რომ სექსი გქონდათ. მე რა შენ დაადე, თუ რაღაც ეგეთი და სექსი იყო კი. მე რა, ეგეთი საშინელება იყო? კაი, გეტყვი მოკლედ. სექსი იყო, ოღონდ ჩემთან არ ქონია. კაუჩი ისეთმა ტიპმა მითხრა, რომ ვიცი, ვისთანაც ქონდა და აი, უბრალოდ გოგო ხარ და მაინტერესებს, ანუ თუ ეგეთი ტიპი ხარ, ანუ მითხარ, იყავი ეგეთი, ანუ რატო თამაშობ ქალიშვილს და რაღაც ჩემთან, ანუ ვერ ხდება. ხო. ამათ კიდე რები გონიათ, ცი? კიდე რაც უნდა ის ფიქრო, პროსტა ხო, ელე, არავის არაფერი არ უთხრა. რა პონტია? ელე, არავისთან არაფერი არ თქვა. ხო, კაი, რავი. ხანუნა დაიდა. ой, რა მოუვიდა. კარგი, კარგი, გამოვიქცევი ახლა. კარგი. რა მოხდა? мама ჩემია, ცუდად უნდა წავიდა. დიდი მადლობა და გოდიში. რაფნა ვერ მოვაშლევინეს, მა ვერც ერთს და ვერც მეორეს. არა. და ხონდის. ყველა ფერი კარგად არის, ორ წუთში მოუბრუნდები. გამარჯობა. გამარჯობა. არ ინერვიულოთ, ყველაფერი კარგად არის. თავარია რომ აღარ დალიოს. ჩვენ კორსიზი მივეცით და მეტი არაფერი აღარ ჭირდება. კარგი. ნახვამდის. ნახვამდის. გამარჯობა мама. ოღონდ რა შემო. რაღაც დავლია ცოტა და რავი არ მეგონა. ძნელა დავარდა. აჰა. ძნელა დავარდა. ძნელა. სა. ოღონდ რა შემო, ბატი. ძნელა. ოღონდ რაღაცა. გენადი ადეკი. ადეკი ხლა ადეკი მონასტრიდან მოგვიბლენდა სიცხვილია. მოგაკითხავი ნადეკი. ადეკი გამოფისო. აი რა ვარ მთვარე რა არსო არ ისე რა. ასე ამბობდა мама შენიც და კი გარდაიცვალა ცეროზით. ცეროზი ხარ ხოცო. ვიგონებ ხოლმე მაპატია რა. მაპატია. არა უშავს мама უთქანადაცობს. ალო. დიახდედაო. დიახა ქარის. კი, კი, გელოდებით. მეზობელს სახლი დაულოცა და ხომიცი ცოტა. ხო. ახლავე, ახლავე. კი ბატონო, კი. ადეკი, ადეკი დროზე. ადეკი. პარკი სადაც, პარკი. ხო, ხო, ხო და არ დაგავწე. მიდი აბა, წამოდი, ნელა, ნელა. სალამი შუბო.
თუ დაგჭირდი აქვე ვარ და დამიძახ. მადლობა, ნუ დაიდე. ნელა არ წაიცი, ნელა. რამე ხო არ გინდა? ხოდე, როგორ ხარ? კარგად, დე. თქვენ როგორ ხარ? რავი, კარგად. მამა შენი სადაა? დღეს მთელი დღე ვრეკავდა, არ პასუხო. ძინავს. რაღაცა მინდოდა მეთქვა და მინდოდა რომ ერთად ყოფილიყავით ორივე. მითხარი, აბა. რა და იმთვის ბოლოს ჩამოვდივარ. ყველა საბუთი მოვაწესრიგე. და იმ ბებიასაც უყვობე, მე მგონი, შემცვლელი. რა კაი. აუძლევს გნახავ და ჩაგეხუტები. ხო, ვიხარია. რაღაც ცოტხასიაზე ხარ? ხო, კაი, წადი ხარ, დაისვენე და მოდაგირეკავ, კაი. დედა ჩემი ჩამოდის. ერთ თვეში აქ იქნება. ნეტა რა განცდაა, როცა დედა გეხუტება. 7 წლის ვიყავი რომ წავიდა და ეხლა ამდენი ხნის შემდეგ როგორ უნდა ვიცხოვროთ ერთად? ანა ქრა უნდა აკეთოს. მგონი არ მინდა რომ ჩამოვიდეს. ცხვენია ასე რომ ვფიქრობ, მაგრამ არ მინდა. დღეს ოფისში ვიყავი. ახალი პროექტი დაიწყო. მომწონს რასაც ვაკეთებ, მაგრამ რატომღაც კომფორტულად იქაც არ ვარ. რაღაც მოჭავს და მე ისეთ რაღაცებს ვაკეთებ და ვამბობ, რასაც არ ვფიქრობ. არ ვიცი რა მჭირს ან რა მინდა.